მოგესალმებით, შემოგარგებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. როგორც ვიცით, ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ეს ვიდეო არის თქვენთვის, ვინც ეხლა მიყურებთ. Კონკრეტულად თქვენთვის. Შეიძლება ყველა რჩევა არ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, მაგრამ დარჩით ბოლომდე და აქედან რომელიმე რჩევა რომელიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს გაითვალისწინეთ. დღეს გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. რამდენად გაამართლებს თქვენი ტაქტიკა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაახლოების მცდელობაში? ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაახლოებაში, თუნდაც აი ასე. დასახული მიზანი, როგორ ხედავს ტარო თქვენს მიერ დასახულ მიზანს? მეორე, ხო, ჩაფიქრებული, ჩანაფიქრი, ესე იგი ჩაფიქრებული პიროვნება, რომელიც თქვენს მიერ არის ჩაფიქრებული, მაინც და მაინც თქვენ გეკუთვნით სხვას არავის, როგორ ხედავს ტარო ამ ფორმულირებას? როგორ ხედავს ამის რეალობაში მოყვანას? მესამე, მოწინააღმდეგე ან მოწინააღმდეგეები ჩანაფიქრის გზაზე. მეოთხე, ჩაფიქრებულის ნება, რომ იყოს თქვენთან, აი როგორ ხედავს ამას ტარო. მეხუთე, როგორ ხედავს ტარო თქვენი მფარველი ანგელოზების აქტივობას აი ამ სიტუაციაში და თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნების მფარველი ანგელოზების აქტივობას აი ამ სიტუაციაში. მეექვსე შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო, ესე იგი, ამ ურთიერთობის პერსპექტივას, როგორ გიწყობთ ხელს ბედი და ასე შემდეგ. მეშვიდე, ურთიერთობის შედგომის პერსპექტივა ბოლოს. ბოლოს შეკითხვა. აბა ნახოთ, დასახული მიზანი. როგორ ხედავს ტარო აი ამ დასახულ მიზანს? რაც თქვენ ჩაიფიქრეთ, ხო? აბა ნახოთ, როგორ ხედავს. ეს ვიდეო გეკუთვნით თქვენ, ვინც ეხლა მიყურებთ. როგორ ხედავს ტარო დასახულ მიზანს? ანუ საუბრობთ ჩვენ თემაზე, რამდენად გაამართლებს თქვენი ცდელობა, თქვენი ტაქტიკა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაახლოვების მცდელობაში. როგორ გაამართლებს? აბა ვნახოთ. პირველი შეკითხვა არის ეს, დასახული მიზანი. როგორ ხედავს ტარო აი ამ მიზანს? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. რა არის ეს? რა მიზანია? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. ტაროს თვალით დანახული, თქვენს მიერ დასახული მიზანი ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაახლოების მცდელობა. ნახოთ, როგორ ხედავს. ეს არის დიდი მოლოდინის რეჟიმი. ნუტონ შეიძლება ოცნებაც იყოს, ამაზე ბევრს საუბრობთ, ბევრს ფიქრობთ. შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად რაღაცა ფინანსებსაც კი იყენებთ, შეიძლება საჩუქრის სახით, ან არ ვიცი, რაღაც ესე გამოჩნდა. აბა ვნახოთ შემდეგი შეკითხვა. ეცით რა არის თქვენი დიდი, აი კიდე ვუბრუნდები პირველ შეკითხვას, თქვენი მოლოდინი ჩანს თან თინთან, ეცით რა არის, გეგმებსაც სახავთ, მიზნებს, მაგრამ ნახეთ რა არის, აქტივობა გაქვთ თქვენ შეზღუდული. თქვენ მარტო შეგიძლიათ რომ იფიქროთ ამ პიროვნებაზე, სხვას ამ ეტაპზე ვერაფერს ვერ ახერხებთ. გაქვთ დიდი იმედი, რომ შედგება ეს ურთიერთობა, თუმცა ამ ურთიერთობის ნიადაგს ვერ ვხედავ ისეთ მყარს, რომ ვიფიქროთ მის პერსპექტივაზე. აბა ნახოთ მეორე შეკითხვა. დასახული მიზანი, რამდენად გეკუთვნით თქვენ დამსახურებულად? აბა ნახოთ, დასახული მიზანი, რამდენად გეკუთვნით თქვენ აი დამსახურებულად, ხო? აბა როგორ ხედავს ამას
Taro am formulirebas dasahuli mizani marto tkvens kutnielebashi. Acum nahot. Tkven dartsmunebuli khart tkvens tavshi, rom miaghtsevt tkvens sas. Magram minda gitkhrat rom ragats doneze miaghtsevt ragatsa didgmaqopilebas ganitsdit, miqtseulit. Magram ეს არის მხოლოდ რაღაცა ერთ დონეზე გაჩერებული და ეს არის იცით როგორ რომ აი რაღაცა დონეზე რომ გაჩერდება მიღწეული და იმის მერე რომ აღარ მიდის აი რაღაც აი ესეთი რაღაცა მესამე შეკითხვა მოწინააღმდეგე ან მოწინააღმდეგეები ჩანაფიქრის გზაზე აბა როგორ ხედავს ტარო ამ მოწინააღმდეგეს ან მოწინააღმდეგებს მოკლედ ბარიერები როგორ ხედავს ტარო, აი ამ ბარიერებს, აი ამ გზაზე, ჩანაფიქრის გზაზე. Აი ნახოთ, როგორ ხედავს ტარო. მოწინააღმდეგებს, ან რაღაც დამაბრკოლებელ ბარიერებს, აი ამ გზაზე. Აბა ნახოთ, როგორ ხედავს. Citra ჩანს რომ აქ თქვენ უკმაყოფილო ხართ თქვენი პირადი ცხოვრებით რომ მიუხედავად დიდი მცდელობისა თქვენ არ გაგლიათ ფინანსური შემოსავალი მინდა გითხრათ შენიერი ფინანსური შემოსავალი გაქვთ ამით იხართ თქვენ უზრუნველყოფილი აი ზოგს მაგალითად არც ფინანსური შემოსავალი არ აქვს არც პირადი ცხოვრება არ გააჩნია მაგრამ თქვენი პირადი ცხოვრება ხო რო იტყვენ აი მამაკაცი არ ყავთ გვერდით, ეს არის ერთადერთი დისკომფორტი თქვენი სულის ტკივილი, თორემ ფინანსურად უზრუნველყოფილი ყავთ, შეიძლება ითქვას შვენივრად, აი აქამდე, ყველამდე. Და რაც არის, ესე იგი, შეიძლება ითქვას აი მომხვეჭელობას, ყავხართ შეპყრობილი, ნუ როგორ გითხრათ, აი ხართ საკმაოდ წარმატებული და თლიანად აი ამ კარიერაში ხართ ჩაბმული. თუმცა ფიქრობთ რა თქმა უნდა პარტნიორზედაც რომელსაც მზად ხართ თქვენ გაუწიოთ დახმარება თუ ის იქნება რომ იყვან ხელმოკლე აი თუ ის იქნება ხელმოკლე თქვენ მზად ხართ რომ მას გაუწიოთ თანადგომა აი აქ ჩანს მამაკაცი ხელმოკლე მამაკაცი რომელსაც არ ეწყობა ხელი რაკნას ამ ფინანსურ საქმიანობაში ეს იყო ბერადნერი შეკითხვა. Ხო, ჩვენ შევეკითოთ, ხო წინააღმდეგობა, ხო? წინააღმდეგობა არის ეს ჩემო კარგო, რომ თქვენ მთლიანად, აი ძალიან დიდ ენერგიას უთმობთ მხოლოდ კარიერას. ძალიან დიდ, შეიძლება ითქვას, აი დემონურად, აი ამაში ყოვებთ დაკმაყოფილებას, სიამოვნებას. აი ზოგი ადამიანი, ძალიან ბევრი ადამიანი, როცა დეპრესიაში ვარდებ, ხო? მაგათი მაგრამ ჭამენ ტკბილეულს. ტორტი, ნამცხვარი, შოკოლადი, რაღაც უაზროდ ჭამენ მთელი დღე. Და მათ გონიათ რომ აი ეს დააწყნარებს მათ და გონიათ კი რომ პრინციპში აწყნარებს კიდევაც რაღაც აი იმ სიამოვნებას, აი იმ სიამოვნებას უკლავს და აი ეს ჭამა გემრიელი საკვები. Და აქ ჩანს საშიშროება, სწორედ აი ამისი რომ თქვენ იყოთ, თქვენზე დემონურად იყოს გაბატონებული, აი ეს სურვილი რომ კარიერულად იყოთ წარმატებული. თითქოს დაბალანსებას ახდენთ, რომ ერთ საქმეში არ გიმართლებთ, სამაგიეროდ მეორე საქმეში ხართ წარმატებული. მომგესმით, მე ერთ საქმეს რაც გულისხმობთ, ეს არის პირადი ცხოვრება, პირადი საკითხები. აი ამ საკითხებში თქვენ არ გიმართლებთ, სამაგიეროდ ხართ წარმატებული მეორე საქმეში, კარიერაში, ფინანსებში, შვენივრად გამოგდით საქმე, თქვენს გვერდით დგას როიტყვიან ეს შვენიერი დემონი რომელიც ხელსაც გიწყობთ.
Cum gesmite, helsat ski ghids optrom, ai razne dagma opildet aiam, finanțebis mopovebași, da mașin mainți povot pe tinereba. Dar s-a interesat. Și becăm. Meotre, ceapic rebulis, neba, randinataris, abat kventan opnis, ceapic rebul, pirovnebis, neba, survili, randinat, aris, rund kventan ihos, abat nahot. Când smir ceapic rebul, pirovnebis, randinat, survili, randinat gacine, neba, survili, rum ihos, rum ihos, kventan, abat nahot. Randinat gacine, amisi survili, rum ihos, kventan, nahot. Ceapic trebuie pe irune băs. Rogur hătă asta aromăs. Ceapic trebuie pe irune băs. Survili. Iro. Didi survili iqo. Ragatsa periodi, rom tkventan qopeliqo. Magram icit chans mis tskhovrebashi ragatsa ai roitqen palasa, pozitivuli palasa mis tskhovrebashi. Da misi emotsiuri gmaqopileba. Misi pirati tskhovreba axtens ai moetsrekebas, lagdeba titkos. Misi pirati tskhovreba. Ai citra aris, sheileba ekhlats aris survili, magram ragatsa periodshi es survili agar ikneba misi mkhridan. Agar ikneba es misi mkhridan, amdenadats zurgchekcevit dgas. Tkvens mimart zurgchekcevit, aba vnakhot randomat ari perspektiva rom am pirovnebam sheknas ojakhi. Nu pot să dau o sută de șeguri, dar am din etaris, zeci de perspective, am pirovne, deci sunt das șegnos ojahit salgă, schvagan. Ara, ara, am misi perspective, mi-au hedevat imisarul survil, iaks, rom schvagalbat un tan șegnos ojahit mas perspective, araks, araks, este perspective. Ara aqs es perspektiva chemo kargo, tumtsa aqs imedi da amis tsdelobats. Shemdeg mekhute shekitva, rogor khedavs taro tkvens mparveli, tkveni mparveli angelozebs aktivurobas, rogor khedavs abamnakhot. Ai am situatsiashi tkveni mparveli angelozebs aktivurobas, rogor khedavs taro, nakhot aba. Când îmi pare o lângă o zi, să activ urba să vă hedă asta arun. Apoi să vă aștept lot de. Rahat să dăp coleba să acus adgili. Imisatvis rom tkven kenigunen es angelozebi. Ai am sagitxze saubrob, am sagitx am temaze vagrzeleb. Tkveni mparveli angelozebis aktivoba rogoria iam sakmianobashi. Icit ra aris ai tkveni mparveli angelozebi kho maize maits khels ar giçqoben rom es sakme moxtes rom am pirovnebastan moxtes tkveni urtiertoba titkos es pirovneba sabolot gadis tkveni tskhovrebidan tkven titonve ushebt icit ra ragatsa kvetsnobieri ragatsas karnakhobt rom es ar aris is situatsia rats tkven გამოგადგებათ. Ეს საუბრობ უკვე პერსპექტივაზე. ესე იგი, ჯერ ხომ იყო შეკითხები, რომ იყო თქვენი დაინტერესება ამ პიროვნებით, იყო დაინტერესება, მცდელობა, ყველაფერი, მაგრამ ეხლა უკვე ხო
ai bolos, მთელი მფარველი ანგელოზების აქტიურობაზე როცა მიდგა საქმე, ხო? Ai თქვენი ქვეცნობიერი რაღაცნაირად არ ნახობთ, რომ ეს არ არის, ეს არ არის ის სიტუაცია და ამას იცით მიხვდები თანდათანობით. Თანდათანობით მიხვდებით. Ეს არ არის ის სიტუაცია, რა თქვენ გამოგადგებათ. Უბრალოდ ეს უნდა გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან. Აბა ვნახოთ. Მას როგორ უწყობს ხელს ამ პროცესში, მას როგორ უწყობს ხელს მფარველი ანგელოზები, აბა ვნახოთ. Მისკენ თუ არის ამ მფარველი ანგელოზები, აბა ვნახოთ. Miscen tu arienda masu uțcoben hels parvel angeluzebi ayam urtiertobashi rom inebos da aba tsamovides tvenke nakhotaba rogor uțcoben angeluzebi hels energiebi aba nakhot Ara, ara, საერთოდ, საერთოდ არ უწყობენ ხელს, აი ნახეთ, საერთოდ არ უწყობენ ხელს, თუმცა ქონდა და აქვს მაგაზე ფიქრი, აქვს ფიქრი, თქვენ წარმოიდგინეთ, მაგრამ ara, არ ეწყობა ხელი, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ არ ეწყობა ხელი, ანუ რისი თქმა უნდა, ტაროს იციით, რომ ეს ურთიერთობა არ არის თქვენი, არ არის, არ არის და მორჩა. Da, modit, ai bolo șegitua, boloara, ori șegitua da cucea, rugorizone, staru, amortier, tobas. Nu, princip, și cu gamoci, da, magram, da cucea, ori șegitua da amasat, ubasuhat. Rugorizone, staru, amortier, tobas, abavna hot. Rugorizone, staru, amortier, tobas, amtelobas, amortier, tobas, rugorizone, staru. Ara ce mu cargo ara. Ai nahet es adamiani sabulot, chan zurgshek tseuli, da gadis tkvengan. Magram nahet rahteba, miuhedavat imisa ro tkven grznobt, rom es pironeba ar gamogadgebat, kmrat, meughlet, mainz sevda gakvt masse. Mainz, ragatsa ghrma sevda, sighrmeshi, guli sighrmeshi. Da meshvide, urtiertobis shemdgomi perspektiva. Nu, principiul și cu gamoțta, ca să mergi, mergi, se făram neger gamoțta, perspectiva, în ahota, da, utier, tu bii șemt gomi, perspectiva, ram de nataris, odes, metușe, ele, va mohtes, aba în ahot. Ampironebasan ara, ampironebasan ara, magram, შეიძლება გამოჩნდეს ვინმე სხვა, რომ პირდაპირ აი იტყვით თქვენ, რომ სად ვიყავი ამდენ ხანს. Გამოგიჩნდებათ აუცილებლად ადამიანი, აი თქვენ აქ ამოხვედით როგორც ფინანსურად ძლიერი ქალბატონი და გამოჩნდა აგერ მამაკაცი, მაგრამ რას ვეჭვობ, კიდე ვიციით, რას ვეჭვობ. Მიუხედავად იმისა, რომ თქვენ, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ქვეცნობიერად იქცენით, რომ ეს პიროვნება თქვენ არ გამოგადგებათ, თუმცა ამ ეტაპზე გინდათ, რომ მოვიდეს. Მაგრამ ქვეცნობიერად თქვენ რაღაცნაირად იმპულსები მოგდით, რომ არ გამოგადგებათ, გადის რაღაცა პერიოდი, ეს პიროვნება ზურგს გაქცევთ და ფიქრობთ თავის ცხოვრებაზე. Mainz, ai ieșit rari, am pironit biscuit, nu bebi chans, tu când smi mart. Ai arcemit liar gaciunot. Mainz chans, ai aruiți, ești ertelița cicneba, urtelița cicneba, tu rodisi cicneba, ho. Ai mainz, ragați nerad, gulgi, brundeba, am pironit baze, da, ai eseti, ața, pozitiv, urte, zalin, arke, emoție, bi.
ai am situația asta, dacă și revit, tkven, is, tkven, da, ai es, didi siharuli. Magram, es rugur siharuli, ai zit, es arars hangzilvi siharuli, es titko sagaca, ergiradi șehvedris siharulia. Agat schan mukle, șeliba ertitve, șeliba oric vira, ragaca, ragaca, erioti gagzel deba es urtiertoba. Magram, mi da gitrodrom, ai es araris hangzilvi urtiertobis carti. Ეს არის როი თქვენ ერთჯერადად იზეიმო და მორჩა. Რაღაცა ისეთი ინფორმაცია ამოვიდა ჩემო კარგო. Შეიძლება მოხდეს თქვენი შეხვედრა, რაღაცა პერიოდი ერთად ყოფნა, შეიძლება ესეც იყოს. Მაგრამ პერსპექტივაში პერსპექტივა ნაკლებია, რომ აქ გაგრძელდეს პერსა, რა ქვია, ეს ურთიერთობა. Da, meșvide și ectua, da, svi, rogoriconeps, amurtiertoba, sabam nahot. Ara, ara, rogoriconeps, ara, urtiertobi și șemt gomi perspectiva, germaxus, da, svi tu are și ectua. Nem goniki. Mașin schvada, azi și vechit hebi. Tut, ca da, maze, am o video, gue. Mașin schvada, și vechit hebi. Aba urtiertobi și șed gomi perspectiva. Ce-a picrebul pirovnivastan, bolo-bolo, rogurhedas, oșo-zentaro, rogurhedas, amurtiertobi ședgomis perspectivas. Apoi din ahot, amurtiertobi ședgomis perspectiva. Acasigive, zustatigive combinația, movida, ai, nahet, ragaz han mokle, ai uzpatru apet câteva siharul, ragaz eiseti, da mereu ceați hreba pe la peri, savara udut meore, ai alcat, nahet, eiseti energia, energia, ragaz sasiamono, sa, ai, roitul, ragaz periodic, knepat, es oric, vira, knepat, urtitve, დიდხანს არ გაგრძელდება აი ეს აფეთქება, ეს თქვენი ერთად ყოფნის რაღაცა, ესეთი სიხარულე კმაყოფილება. Ხო, აი ესეთი იყო ამ ოშოძენ აროს შეკვის პასუხი ამ შეკითხვაზე. Ესე იგი ორივე დასტამ ერთნაირი პასუხი მომცა. Როცა ასეთი შეკითხვა დავსვი, ურთიერთობის შედგომის პერსპექტივა. Აი ჩემო კარგი პოტარო გაიშალა. Ლატარიის პრინციპით, მხოლოდ მათვის, ვინც ეხლა აი მიყურებს ამ წუთას და ვინც აირჩია აი ეს ვიდეო. Გამოიწერეთ ტაროს არხი. Ეს იყო საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Რამდენად გაამართლებთ თქვენი ცდელობა, რომ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან იყოთ ურთიერთობაში. Დავსვით 7 შეკითხვა. Და მივიღეთ გარკვეული ინფორმაცია. Მადლობთ რომ მიყურეთ, მადლობთ რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Გამოხატეთ მადლიერება, ვიდეო მოიწონეთ ქვემოთ, აი აქ ვიდეოს ქვემოთ არის მოწონების ნიშანი და დააწკაპეთ მასე, ეს იქნება მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან, რაც თქვენთვისაც საჭიროა, ტაროსთვისაც საჭიროა. Da, titon arhis, da, zina urobistvis, da, popularobistvis, radkma unda, saġirua. Acum și gahsenit personalul gahsli sunt surveleps, telefonul numărul 599 577 383, WhatsApp-ში ანუ Viber-ში მოხდება ჩვენი შეხვედრა online რეჟიმში, თქვენ დასვათ შეკითხვებს და რო გიპასუხებთ. Როცა გაფრთხილებული ხართ, უკვე შეიარაღებული ხართ. Აი ასე გვეხმარება ტაროს კარტი ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. Მინდა გისურვოთ ბედნიერება, წარმატება, დიდი სიყვარული, ორმხრივი სიყვარული და ღვთისმფარველობა. Მომავალ შეხვედრამდე.